დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ახალ პრეპარატებზე, ახალ სადღაც არის ახალი გვერდი, მე შემიძლია ვთქვა, ცოტა დაცვაში და სტიმულატორების შორის, იმიტომ რომ ჩვენ ვისაუბრებთ სადღაც ახალ პროდუქტზე, ეს არის კოლოიდური ვერცხლი, რომელიც ჩვენთან აქ საქართველოში, აქ მსოფლიოში არ გამიგია ამ პროდუქტის შესახებ. Magram dat informația că modis ce n-am de da să cătoși și copii lor n-a bine bica că te buli etiori tristi. Dar se întâmplă și de gebi dat da. Cu acest produs iar ei națiuni zâmbel cu ecanăci. Da, pres amazit ce nu s-a obrat. Ce nu stumbre biarian. Compania Agrochimpromis, Tarmat Generi, Batonic Aha, Bocorișvili, da, საქართველოს ამ კომპანიის წარმომადგენელი ზალი ზანაძე, გამარჯობათ. გამარჯობათ. დავიწყოთ, მე მგონი, აგროჰიმპრომიდან. Და წარმოადგენს ეს კომპანია და მე გადავიდეთ უკვე. აგროჰიმპრომი რუსეთის კომპანია, რომელიც არის სხვადასხვა პრეპარატების რეგისტრანტი, მათ შორის ქიმიური პრეპარატების რეგისტრანტი, მაგრამ 14 წლის წინ ჩვენ დავიწყეთ შემუშავება ახალი პრეპარატების, რომლებიც თითქმის არ შეიცავს ქიმიურ ნივთიერებებს, ეკოლოგიურად სუფთი პრეპარატები. დღესდღეობით პირველი პრეპარატი, რომელიც იყო დაპატენტებული, რომელიც იყო გამომუშავებული, გამოგონილი და გამოშვებული, ეს არის ზერებრა აგრო. მის შემდეგ ბევრი დრო გავიდა და ამასთან ერთად კომპანია აგროჰიმპრომი აწარმოებს დღესდღეობით თელ პლეიადას ახალი პრეპარატების, რომლებიც არის კოლოიდური ვერცხლის საფუძველზე გამოგონებული და გაკეთებული. Მათ შორის პირველი პრეპარატი, რომელიც იყოს, ეს არის მცენარეთა რეგულატორი, სტიმულატორი, შემდეგ კი იქნა გამოგონებული და გამოშვებული პროდუქტები, ფუნგიციდები, რომლებიც მუშაობს როგორც ანტიბაქტერიალური და ანტისოკოვანი დაავადების წინააღმდეგ. Ისე კიდევ გავიმეორებ, რომ დღესდღეობით ძალიან რამოდენიმე პრეპარატი არის გამოგონებული და გაკეთებული კოლოიდურ ვერცხლის საფუძველზე. მიუხედავად იმისა, რომ ეს პრეპარატები არ გააჩნიათ რეზისტენტული, რომ მათ აღუტყოფები არ ეჩივა, მიუხედავად ამისა, მეცნიერება და აგროკულტურა და ჩვენი წარმოებაში, ჩვენს ფირმაში ადგილზე არ დგას და ახალ-ახალი პრეპარატები გამოდის. მაგალითად, დღესდღეობით ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა ზერებრა ფოსმა, რომელიც შეიცავს უკვე მიკროელემენტებს და უფრო ეფექტური არის დღევანდელ დღეში სხვა პრეპარატებზე. აი, ბატონ კახა, რომელ ქვეყნებში თქვენ გაქვთ რეგისტრაციები? რეგისტრაციები, ესე იგი, რაც შეეხება ახალ პრეპარატებს, ამის რეგისტრაციები ჩვენ გვაქვს როგორც ასინგეს ქვეყნებში. Შეიძლება სულ ყველა ქვეყანა ვერ გავიხსნო, მაგრამ ძირითად ქვეყნებში, სადაც პრეპარატი ძალიან დიდ პოპულარობა მოიხვეჭა, ეს არის რუსეთი, ყაზახსტანი, თურქმენეთი, უზბეკისტანი, ყირგიზეთი და შორეული ქვეყნები, ეს არის ეკვადორი, ვიეტნამი. Რეგისტრაციები მიდის დღესდღეობით პრიბალტიკის ქვეყნებში, მექსიკაში, უცხოარო ყველას ვერ გავიხსენებ. აჰა, აი უშოს. ეს ეპიდოლი პრეპარატი, რომელიც თქვენ გააკეთეს, იყო ზერებრა აგრო. დიახ. ეს არის ზრდის სტიმულატორი. კი. დიახ. ეხლა ჩვენთან საქართველოში ბევრი პრეპარატები არის უკვე სტიმულატორები, რომლებიც არის ამინომჟავები, ფიტოჰორმონების საფუძველზე, ხუმუსური ნაერთების საფუძველზე. თქვენ როგორ დახასიათება მისცემთ თქვენ პრეპარატს? რითი ჯობია ან ფასით ან
Ra upilatesoba aks am preparatsi. Rogoc zdi stimulatori, imito ro me chven rotsa gadavat, rogoc mceta dasashvalobaze, ak upro beru sagitkhebi mak. Rogoc zdi stimulatori u pirvel rikshi es aris, ratkva unda, koloidur vertskhlis sapodzvelze. Ai rogor mushaobs es koloidur vertskhli. Koloidur vertskhli rogor mushaobs da kak კლეტკის დონეზე მუშაობს, ში აქვს კლეტკაში თავისებური უჯრედში ცვლილებები და რის შედეგადაც პირველ რიგში ისევე აღნიშნოთ, რომ ეს აღარ არის ქიმიური პრეპარატი, ეს არის ეკოლოგიურად სუფთა პრეპარატი. ეს არის ორგანული, არის დაშვებული ორგანულ წარმოებაში. დიახ. Diah, rat ca zilita de rat minda rom githrat, es preparate magalitat irimis irimis hutie exuzit cin irimis venachovis institucii cu gamoca nebuli. Da, raminda rom tkva mokrepis cin, ati drit adre iqo gamoqnebuli da mokre qurznis mokrepis shemdeg shemoqvebis shemdeg ese igi aravitari nifterebebi qurzenshi ar aghmochda ese igi produktsia artoebs im nashtebs mokmet nifterebebs risganats zerebra agro shedgeba kho ra shemizlia rom tkva am preparatze preparati arias zalyan kargi ekologiuri გამოიყენება მცირე დოზები. Ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ძალიან ფართო სპექტრ კულტურებზე გამოიყენება. Ყველა თითქმის ყველა გამოყენებულ კულტურაზე აქვს კარგი ეფექტი დანახარჯთან შედარებით. Ძალიან კარგი პრეპარატი არის. Მადლობა, კახა. Bădozal, tu când ucrai ramurile, hani, când gamustile preparate, zerebralul, sacatoloșii. Da, cultura de când gamustile preparate, da, rașe de gamustile. Sit când s-a ai, covela preparate, cultura, da, sarse, da, sacatoloșii, ai, da, scăbuli, când am dat soleții, promedat, ai, tchelis, plantație, viare. Sacutar meurneu, aș uita, da, am scăbuli, sigur, stau interesi, da, mi-i vor să hlistieva. Tchilze gamoțade de ძალიან კარგი შედეგი მომცადა, თან დოზირი უკაც ძალიან პატარა უნდა ამ შემთხვევაში. Ანუ ერთი გექტარი ვთქვათ თხილის დასამუშავებლად საკმარისი არის 250 გრამი. 250 გრამი ეს ზერებრა აგრო. Ეს 300 ლიტრა წყალში გავაზავებთ და ეხმართ. Ამის გარდა მქონდა ახლა ეს პატარა მეურნეობა სახლში, სადაც ამაკ აი პამიდორი, კეტრი, აი ვაზეც გამოცადეს ოთაშორის და ავიცი მე ძალიან კმაყოფილი ვარ. Ნაი რო გავაკეთეთ შედარება ჩვეულებრივი ვაზიდან, ვაზი აი თქვა შაბიაბანთან შედარებით ახლა ხო ყველა ვიცით როგორცა აი მის ფასი, აი ვაზეც იგივე დოზა თქვა 250 გრამი უნდა 1 გექტრის დამუშავებას. შედარებით იაფიც ჯდება მისი გამოყენება და absolutorat rasat shabiabani aketebs tvat. Amkin dinat tvat rom tken shabiabnis magiver gamoviqena es ki batono. Ano ukve da ara pirleli ori tsamloba sanamde ai qvavilshi shevidoda vazi qvavilshi shesulamde be qvavilthis akha chemtan sakhshi vamushaev vitin da tsetam zerebra agroti. Rotsa ai qvavilidan gamodis ukve shemdeg viqeb shabiabnis mokhmarebas. Ano, ești suli, ano suli cicli, tu mai amit avem ușor. Ara, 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 ici. Ere amide, virgavris, că da amide bine, că amom din are mai înțeha, că i-a să cântă un prom moțone va dia, și avea mas periru, că tavi se muri, gonia, ro, ai să șabi, ari, ro, rats, hoda. A chi da amom din are superulia, tit, cum izda? I se dați cați mați rușe, că da superia, ra, ra. Mai înțeha, ro, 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 tu, Marta Șabiabnit, ți-am zis, tu amatebit Gogilț, an
zerebra, agroti, roca șemțau ne, pirueli, orger, me, arconia, șemțau, raime, imitim, capucebuli, oscur, zeni, da, asta, manamdi, sanamdi, aprebara, stavic, da, manamdi, coloi, drugogir, schwarov, da, și abia vantan, erta. Da, am șemțau, și ara. Arconia, razdros, magisi, cartule, vor, venahi, capucebuli, os, da, arts, gogir, da, imitim, ai pirueli, orger, samloba, schwarov, da, schwarov, pavimas, zerebra, agros, da, șemde. Pagzele, și abia am. Am izgardat pamidori, itri, scotajuri, serti, visare, ai itri, davam ușa, era, a gersat hesli, și am de că, titan, ruahali, agmocene, buli, se aertisit, cu avilo bandi, ori sam geres treba, mă ghit, ce zamla. Da, sanandi, ai inva, ar mouci, ia, manandi, ai schitri, mușa ob, dar mușa ob, sa, ai hlat cel sat sama, ca se țin, mă ghit, vena, talaverși, este, ierțet, pe tot, Potolit s-ar da pucebia, i se traira ta. Și si, marto, marumi, tam coloidul. Ara, am, ma se zerebra, agro. Zerebra, agro. Sfara pe. Ara, ara, metiara pe. Tu șei le barom, zerebra, agro, curcovan, hilze. Da, cu elganul, da, agriniș nostrum. Culturis, tschurebis, ciclis, ahangzliubs. Ertzlianis, ratpaunda, culturebis, ahangzliubs, mate, nakopierebasat, gvianobondimulaks. Ai, ca gona, ketri, tkvat, sami, tve, odhi, tve, maximum, imușeau, stai, adre, gazopulze, darguli, ketri, ehlacari, ce-mi ta, da, ehlacari, ta, patara, dragias, ai, ditkmi, sa hasi, civema, stai, arta, ugu, ce-mi ta, da, ce, heba, hilis, hilis, sa, hilis. Adam, ze, gamovi, ca nesco, ta, șor, zai, potel, zakui, ai, da, adeba, zai, potelips, ro, da, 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 Ai, cu gâne, ai, șef, țamle, mă gătin, da, am zis, e ulebri, atât cum se ia și arțara pe ea, asta, cu ce ai cum, da, mă gâne, stai, ți-am zis, dacă eu. Ești, da, tu și în momentul iar, bă, da, ca, e ca, ce în dau, ce am, se ghi, am, regulatori, stimulatori, mă gâne. Body shirt, mi am goni, e smart os distimulator. Aki coloiduri verzi lindei, raudenovite, ai smisi antisepticuri, mokum, tu ești raudenov, anu, anu, mi se antisepticuri, pirobe, scanal, vas, mokme de vas, canapirobe, scho. Magazin, mi-a gata să vedem, când gau analogii preparate, hot sfa da sa helevi, hot sa le zeroxi. Romeni țari, dar li se le bune, dar hot fungicidi, dar bactericidi. Ai magazin, roli, si, Dedi se amonebit, magram jerki de zerebra grozemi da. Githrat rom unda unda vitsodet, da unda ganitualisinot rom zerebra agraris, ki de gomahilot kuradreba es aris regulat zdis regulatori da rogorc fungicid fungiciduri tvisebebit, magram rogorc fungicidi is sheileba rogorc profilactikis sahit gamoviqenot. Romar shtava romar sheuqanot khalqi momkhvarebelis tsunebashi rom gamoiqenon es stimulatori rogorts fungicidi. Rogorts fungicidi kho imushaebs rogorts Scoada scoa culturii ziaris de registrebuli, da am registrația, dar cum da dido daicava levit institut epșe scoada scoa culturii zi. Camoi care neba socoman dava de vestina unde, camoi care neba bacteriul dava de vestina unde, cansa cu trebuit mui hoicea saheli, როგორც ბაქტერიული დაავადების წინააღმდეგ ბევრ ქვეყნებში, მათ შორის კაზახსტანი, სომხეთი, შუა აზიის ზოგიერთი ქვეყნები ძალიან დიდი პრობლემა აქვთ ეგრეთ წოდებულ ბაქტერიული დაწვა, ბაქტერიალური კიბო. Დღესდღეობით არსებობს ერთი იაპონური პრეპარატი, სამწუხაროდ სახელი არ მახსოვს,
Vedava sahele pahlam magram, romelic ariz gacilebi tu prozviri, vidre zeroxi. Sam tuharo tam, șuazi e square nepsi, sada ce un didi practica guacus ca mukenebis. Bacterialul avatropeps e buzuie, nagretue antibiotice bit. Romle bits, latpam da araris miglebuli, misi ca mukeneba arșeileba, vinaida nisem de product și rceba. Da, gadadis rugot naști. Zeroxi, a, dalian didi problema are, sunt magalitate, ghive cu cutnep și oazi cu cutnep și gans când s-a cutrebit Kazahstan și s-a dat sahemci post doneze, tu bariari stava de boli, bacteriaului kibotin, aizuleben, mi s-a cutrebs, bolom de gana, gurun, amuthalon. Imitorul gadadis, gadadis, eti bagidan mi ureze gadadis. Anu, ver curnalu ben, da, ok, se uci infecție, gadadis, eti bagidan mi ureze. Ia, da, am zerox, ma, zalian, didi popular oba mui hvecea, i cansa cutrebit, am bacterialul kibos țina amdec, bacterialul dava de bis țina amdec. Ratkma unda ebdui soc, on dava de bepsac, ჩვენი კვლევითი ინსტიტუტებში ასეთი მონაცემები მოგვცემ 65-80%-ამდე სოკოვან დაავადებებს. Მაგრამ მე ვიტყვი რომ ბაქტერიულ დაავადებებს უფრო ეფექტურად ებრძვის, უფრო ჩემი პრაქტიკით, რასაც მე უყურებ და აჩვენებ და კვლევებიდან, რომელიც ჩვენ მოგვდის სხვადასხვა ინსტიტუტებიდან, სხვადასხვა მეურნეობებიდან. Ასეთი პრეპარატი არის. Ცხან მოგახსენეთ, რომ ზერებრაგრა შეიძლება გამოიყენოს მეურნეობებმა მომხმარებლებმა პროფილაქტიკის სახით. Ახლა კი მეტყვი, რომ ზეროქსიც გამოიყენება პროფილაქტიკის სახით, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა სამკურნალოდაც, მაგრამ ჯობია, რომ იყოს გამოყენებული როგორც დოზირუკა, ლიტრა ნახევარი 1 ჰექტარზე პროფილაქტიკის სახით და თუ დაავადების შემდეგ 2 ლიტრიდან 3 ლიტრი და თუ ძალიან დაავადება, იშვიათ შემთხვევაში 4 ლიტრიცაც გამოიყენებენ მეურნეობებში. Ну, я хотел сказать, да, то есть и имденат давали доза, концентрация, ехла. Mereu ceva, dar ceolebriu spilenț ne-a dat condiții de ptan. S-o oras gen n-a clebi gamu i treneba vet scrivi de spilenț. Oras gen. Es amitom orice o gazablu norma, es mai bune baze, arane de pecta arnu i treneba. Minda da vom ato, kidev zerebra agrostan, minda ruda obrunde. Zerebra agrosta zeroxit, mesegi, șemușai obuliak, agrohipromis specialiste, suada sua schemebi, როგორც პროფილაქტიკის სახით, აგრეთვე კურნალობის სახით. ზერებრა აგროზე მინდა კიდევ დავამატო, რომ გამოყენების დროს, რა თქმა უნდა გამოიყენოს მომხმარებლებმა ისინი ინსტრუქციის შესაბამისად. Ინსტრუქციის შესაბამისად მინდა გამამახვილო ყურადღება, როგორც კი წინ გამამახვილე, ეს არ არის სამკურნალო პრეპარატი, არ არის. Კიდევ მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გამოყენების დროს ინსტრუქციის შესაბამის გამოყენებას. წყალში არ უნდა იყოს ზედმეტი მარილები, არ უნდა იყოს ზედმეტი კინა. Ანუ არ უნდა იყოს ხისტი წყალი, უნდა იყოს არალის სასურველი, არ არის სასურველი. ეს ხომ მოყვება, ეს ეხება ნებისმიერ პროდუქტს. Უბრალოდ ჩვენ სამწუხაროდ მაღაზიაში ვაქცევთ ყურადღებას. Da, ვიყენებთ ნებისმიერ წყალს, სასაც ვნახავთ. Დასაგვირელია, რაც მის ანალიზი ადგენდება და ამიტომ ჩვენ ვერ ხედავთ ამ როგორ წყალი მუშობს, აი ეს ხისტი წყალი როგორ მუშობს პრეპარატზე. Ამ ზერებრო აგროს ახლია თავისი აი გამანეიტრალებელი მარილი სიმჟავის მოყვება თან 1 ლიტრიან იმას თავის შესაბამის იგი, რომელიც ამ წყალს და იმის გარეშე არ უნდა მოხდეს ყოველ შემთხვევაში. ძალიან კარგი. Mă mi-a făcut gău să îmi mazer om să cătoloșie, ca robot organ să mcaroșie. Am chimist gămoc în neba, ciarbops. Da, zâm bări chimist cum vas făcut un scenariu. Scenariul practiculat dacă argeți imunitatea, da, ahari da ahari da avadeba, cine deba scenariz. Cum am găsit fedat? Trilși, cum am găsit fedat? Urgenți, cum tân, ca urgenți magalita, cum nașteți ahari da avadeba. Gacinda Sakatovu, Cesari,
șavi sidample, da, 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 Cum e nașin, a dat arcopila, a luat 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 Esari biopreparate, anu aracens imas rakuia mas. Rezistent. Rezistent obas. Și să vă mișcăt cei ce gândesc este preparate gamuitenot, xirat. Da, răzce kidem tavariari. Eurdis dalean didi parto spectz. Anu me imedima, acrom eserebra agro, șețuit zalem de ori chimiul preparate, romelic, se ha, abinzulut, ce ni ne da gebi. Tu este matla gacele, ceax, nața, da, exidam, plec, sa sa ce nu ha, mama vaši. Es zero, es zalem de ori, ikneva, ce ni ai mihceva. E ha, patra nu si gava, ca tot, rom, ce ne ha, magas, gamul, ce ne ha, imaze Horbalzec, șezva Kelzec, pentru că ceva patara se raude nu va nimușe bis, am dat omul șoc să teste masala, da, am dat tesat. Și a dat, da, ședex mi-e vire, pentru că ar da omul șoc, da, da, bi se ține am de god, mato i kneva zerebra agro, romelic, imușe bis, sunt distimulatori, da, da, i caus, ce ni cultura, da, da, bi se mart. Cargit. Mai interesant este etisa care magisi concurent nariyanova bazarze. Mereu pasiaguci dar este preparat. Magram nu este ce dar va cava timpul ro. Pirolici care va ikneva rafi este preparat. Rubor bazarze mușops. Ce dar va ceva dar va pumiti deptan, an distimulator deptan rom. Picurul rom, concurentul face să te chemo calibeb, timitom rom, cuentitom ușor tam preparate, cuentitom vazar mu ept, amitom preparate bi, preparatim zardeba, im ingrediente bi danta, șemargelu bi dan romelic, ce nahlu mahlu saris, se igi, șemo satanis, a zvolgarete dan araris, amitom cueni gamușebulia, cueni zgakatebulia, da, pasat, ce s-a domisat, ce gvizilia ciuem, rogurt sub sarmul mobil, va reguli rocot. Minimaluri, sașolo, maximaluri, da. O la fel, ei, chidan, ales, dăm ochii de buli, rogur, nu, sunt cu managerii vis, zilita dată, managerii vis, toal s-a zrisit ce am o calibiot, ce am tuitonul, ta interese buli, am preparat, este că obțele va ștara, asta gvizilia, ce am o calibiot, minimaluri paseps. Nu, acum o să și gheț de nevat, ar văd pasă. Ok, nu, ce am ocalibit, nu, de la barocot, kerzot concretul kakit webi, concretul pirobepsi, concretul kwekanashi, concretul muculobas, o le fers să zvoare axam. Tavare, kide vet hlar nișna rus. Ce-i gamoșoiului producție, da, guax, pasebis, varirebis, sașoaleba. Esigi, ce esigi rezumele gătei guvernează, dar ce acum momentul ce guvernează preparatii, este distimulatorul esali zerebra agro, ikneba fungicidi da bactericidi esali zeroxi. Ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს პრეპარატები მუშავებენ ჩვენთან საქართველოში და ყველგან მსოფლიოში, რომ შეამცოთ ეს ქიმიური ნივთიერებების ხმარება და ნიადაგის დაბინძურება. ეს კიდე დაგვეხმარება ჩვენ ძირითად მიმართულებაში, ეს არის ორგანული პროდუქტების წარმოება საქართველოში. Ჩვენ თუ გავაჩერებთ ბევრი ეს სიდამპლეები, ეს ობლიგატორი პარაზიტები და პლუს კიდე ეს ბაქტერიული დაავადებები, ну, ძალიან დიდი მიღწევა ჩვენ გვექნება. იმედია გააჩერებს ნამდვილად ეს. Კი ბატონო, კი ბატონო. Ну, ეს ყველაფერი აი უახლოეს მომავალში მაგას ნახეთ. დიდი მადლობა. Ეს იქნება ჩვენი პირველი
შეხვედრა პირველი გადაცემა და სხვა მრავალი. Რაც შედეგებს ჩვენ მივიღებთ, ანუ აუცილებლად ეს გავრცელდება ფართოდ. Da, tu când s-a siahrit, când e cneva, tu când e cneva, tu când e cneva, tu când e cneva, tu când e siahrit, tu când e cneva, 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 tu când e